რატო ვერ გადავარჩენ ჩემი ანალი რა მაგრად გულდავწდა რა აი ეგრევე უცობედად თავში წამოვიდა მუშტები რა მიუხედავად იმისა რომ უდანაშაულოდ გწნოთ სასამართლომ 9 თვე გაატარეთ პატიმრობაში დაკარგეთ მეგობარი 38 წლის ალან ყაყიტაშვილის გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ერთ-ერთი შეუძლოდ გახდა ის საავადმყოფოში წაიყვანეს, მოგვიანებით კი გარდაიცვალა. მისი მეგობრის მტკიცებით პოლიციის განყოფილებაში წამებით მოკლეს. ზუსტად 1 წლის წინ 38 წლის კაცი პოლიციის ამ სამმართველოში თავისი ფეხით შევიდა. იქედან კი კლინიკაში გადაიყვანეს. ის 2 დღეში გარდაიცვალა. რა მოხდა 2025 წლის 7 ივნისს? ამ გამოიწვია ალან ყაყიტაშვილის გარდაცვალება. ინტერვიუზე დაგვთანხმდა გარდაცვლილის მეგობარი, რომელიც ყაყიტაშვილის მსგავსად 7 ივნისს ამ შენობაში იმყოფებოდა. ის მედიასთან პირველად დეტალურად გაიხსენებს ღამეს, რომელმაც ბევრი ცხოვრება თავდაყირა დააყენა. ადამიანი, რომელსაც ახლა უნდა შევხვდეთ, ერთ-ერთი ბოლოა, რომელმაც ალან ყაყიტაშვილი ცოცხალი ნახა. ალანი მისი მეგობარი და თანამშრომელი წლების განმავლობაში იყო. რესტორანში მომხდარი ჩხუბის გამო ისინი შარშან პოლიციის სამმართველოში აღმოჩნდნენ. გაინ ნაწილაკების სამმართველოს შენობაში ყოფი აპლ დროის მოკლე პერიოდში გახდა შეუძლოდ და გონება დაკარგა. სამართალდამცველებმა სასწრაფო სამედიცინო დახმარება დაუყოვნებლივ გამოიძახეს და მოხდა მისი სტაციონარში გადაყვანა. პოლიციამ მომხდარი ფაქტის შესახებ ინფორმაცია მყისიერად მიაწოდა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. სამედიცინო დაწესებულებაში მოთავსებიდან 2 დღეში აპლ სამწუხაროდ გარდაიცვალა. ალან ყაყიტაშვილის გარდაცვალებაზე პასუხისმგებლობა რესტორნის ეპიზოდის 2 მონაწილეს დაეკისრა. მათ საპროცესო გაუფორმეს და შედეგად 2 და 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯათ. თუმცა ჩვენი რესპონდენტი ირაკლი ტატუნაშვილი მიიჩნევს, რომ ალან ყაყიტაშვილი პოლიციელების ძალადობას ემსხვერპლა და არა რესტორანში მომხდარ ჩხუბს. ის ჯავრდებულებს უდანაშაულოდ მიიჩნევს. აი, უკვე ჩხუბი დასრულებულია და თქვენ წახვედით წავედით გორში. გორში წავედით, ჩავედით ალანისთან სახში. პირდაპირ ეგრევე აბზანაში შევედით, რომ სახე მოგვეწესრიგებინა რა. შევხედე და ალან მეთქი შემარტო ცხვირზე გაქვს, აგერ გახეხილი ქონდა ცხვირზე კეხდა რა და მეტი არაფერი არ ჭირშე რა. მე წუჩემი მქონდა რა დახეთქი რა. არაფერი არ ჭირდა, აი არაფერი არ ჭირდა მართლა გეუბნების სახე დაწყნარებული. თავზე თვითონ თმა არ ქონდა. მელოდი ბიჭი იყო რა და თავი რავი თავზე საერთოდ არაფერი არ ჭირდა. ხო გითხარით ისე მაგრა დავაკვირდი ხო რავი შევხედე აქეთ იქით არაფერი მარტო რაც იყო ეგ ცხვირზე იყო რა. შემდეგ უკვე თქვენ აღმოჩნდით პოლიციის განყოფილებაში როგორ მოხვდით აი კლდანი ნაძალადების სამმართველოში 20 წუთში სადღაც 20 წუთში რა სავარაუდოდ კარებში იყო კაკონი და ალანმა რო გააღო შემოვიდა გორის პოლიცია პოლიცია მოვიდა და 2 ადამიანი დაჭრილიყო და მე გამიკვირდა და თურმე ეს მოსმოდა ის ყოფილა რა სადოვი დაჭრილი რა და მე მართლა არ ვცოდი მაყურებელმა რო იცოდეს ეს 2 ადამიანია რომლებიც დღეს პატიმრობაში არიან ალანმა დაჭრა ჩხუბის დროს სმოუსოიანი და სადოევი დროს მოიყო ჩემი თანამშრომელი და სადოევი არის რა მე მოსული იყო ამ გორის პოლიციამ მე წაგვიყვანა თალსაკე მანქანაში ჩაგვსვა იგოვეთში გადავშეს რა უკვე ამათ თბილისის პოლიციაში მიგვიყვანეს განყოფილებაში გურამიშვილზე და ხედავ ჩემ თანამშრომლებს უბრალოდ მიცუხავით ყველას ალანის გარდა და სმოს გარდა რა ყველანი იყვნენ მაგრამ ამათ სახებს რო შევხედე არ მომეწონა რა ამათ სახეები რა მე პირდაპირ ამიყვანეს მეორე სართულზე მარჯვნივ ოთახში პირველი ოთახში დივანს დამსვეს და აბა რა ხდებაო რა მარტო ის თქვა იყო მე არაფერი რა მოხდა უბრალოდ 6 სული მაინც ქნებოდა რა ნაკლები არ იქნებოდა. მეთქი არ მახსოვს რა სვამი ვარ რა. ამის თქმა იყო, არ მახსოვს მეთქი და აი ეგრევე უცებედად თავში წამოვიდა მუშტები რა. თავი აღარ ამოწევინეს. მარტო ის მოახერხა რომ თავზე ხელი მომდამენო რა ეს რა. და კონტროლი ვიყავი თავში მისწყავდნენ მე ერთ-ერთი რომ ვეღარ მომწდა იმდენი რო იყვნენ დივანზე ავიდა. აგერ წიხლებს მიტყავდა მხრებზე და ნეკნებში რა. წიგს მიტყავდა ზევიდან რა. დაბლა დამაგდეს. მე დაბლა პოლზე კიდე მერტყეს. მეთქი აღარ დამარტყა ბიჭო თვალები მაწუხებს მეთქი. არ დამაბრუნავთ რა და. თანამ ცემის დროს ვეუნებოდი მეთქი მე რის თანამშრომლები ვარ ბიჭო მეთქი მომეშტყავთ რა.
თბილისური ჯგუფის თანამშრომელი ვარ და რა აი რეაქცია არ ქონია რა როგორც დაიწყეს ის გააგრძელეს რა. რა 1-10 წუთი გრძელდებოდა ალბათ ეს ცემა რა უმოწყალოდ. რა ვიცემეს და მე იყო იქ შეურაცხყოფა ამ ცემის დროს. ყველა ხელი რაც მაგათმა გამოიქნეს, ყველა თავში მოხვდა, კემპაში მოხვდა და რავი, თავი მქონდა დაბეჭილი სულ რა, ხელს რო ვიდებდი მტკიოდა რა ყველა. ჩალურჯებები მქონდა მე ეკრანებშიც მეტყობოდა იქ. დათქმისგან ერთი თვე მტკიოდა რა, ისე ვიყავი რა. მე ჩამიყვანეს COVID. პატარა თოქში შემიყვანეს დამსვეს იქ. და ამ დროს ხმა მესმოდა ალანის. ანუ მე გამიყვანეს ის მე ალანი შეიყვანეს და ყურძის ხმა მესმოდა რა. კაი ესე ხმები მესმოდა. და ტკივილის ორგანიზმის ადამიანი რა რო ყვილის რა. ეგეთ ხმები მესმოდა. და ალანის ხმა იყო რა მაგაში დაწმებული 100% რა. და ბოლოს მე იყო ერთი დიდია ის ყვირილი, განწრული ხმა რო იყო, სიო შეწყდა ყვირილის და მაგ შეწყდილი ყვირილის ხმიდან მე უკვე რამოდენიმე წუთში დავინახე საზრაბოს მანქანა იყო მოსული ძენს მე დავინახე. მივხვდი რომ მეთქი ალანი ცუდად ხორი გახდა რა. ჩვენ უკვე ვიცით რომ გადაიყვანეს ალანი უგონო მდგომარეობაში კლინიკაში, ეს თქვენ ჯერ კიდევ არ იცით. და რა ხდება რომ გავაგრძელოთ ხრობა, რა ხდება განყოფილებაში? რა ხდება და თურმე დიდი არეულობა ხდება, მაგრამ მე ხო ეს არ ვიცი, მე ნურსართულზე ვარ. მაგის მერე გრძელდება პოლიციელების მოსვლა ჩემთან ამ პატარა ოთახში. ჯერ აბა რა მოხდა? გაიხსენი, დაწერე ჯობია. ედეთ ჩამოვიდა და მეუნება რას. მეო რა გონი მითხრა, ტატენაშვილი ვარ, გონი ესე მითხრა რა, რაღაც ჩემ გორს გავდა, შენ ტატენაშვილი ხარო რა. და ჩვენი წინაპრები ბიძაშვილები იქნებიანო რა, ეხლა ეს მეუნება პოლიციელი და ესე ბიძაშვილი რო დაგეტყვიო რა, ეხლა ვინმეო რამე ხوار დაგარტყავ, ანუ სიტყვა შორწყობა ხوار მოგაყენაო რა. ხომ მიგდი ხა ისეთი შევხედე. რატომ მკითხათ ეგ თქვენი აზრით? ხო, რა ეხლა რატომ მკითხავ და რავი, რატომ მკითხა? შეიძლება იმიტომ მკითხა რომ ამოწმდნენ, ვაპირებდი თუ არა, ვიტყოდი თუ არა, წემეს თუ არა. არა მეთქი რა, რას ხელი დარტყმა რა. არავის ხელი არ დაურტყია მეთქი, არც თქოს შევა. არაფერი მეთქი ეგეთი რა. მე გათენდა. ბოლოს სათბურზე ამიყვანეს და იგივე რა. აბა რა მოხდა განყოფილების უფროსმა? ვინმე ჩემო ბიჭებმა ხوار დაგარტყესო? არა მეთქი რა დამარტყეს. მიდიო მაშინ მოგვიყევიო რა მოხდაო ეხლა რა პატარა ბიჭი არ ხარო შენო და მოყევიო რა ეხლა როდემდე უნდა ვიყოთ აქო ესეო რა რო არ საიზახიო. არ მახსოვს არაფერი მეთქი და ვერ მოგიყვები რა ეხლა რამეს ხوار მოვიგონებ მეთქი არა. მაშინო კამერებს გაყურებინებთო, ჩანაწერებსო. რაც მოხდაო, რეალურად რესტორნის კამერებს გაყურებინებო და ეგ დაგვიწერე, ეგ დაგვიწერეო რა, ეგ ჩვენება მოგვეციო რა და მეთქი ეს შეიძლება მეთქი ესე. სამართლებრივად მეთქი მართალია, ეს კარგია, მეთქი რა მოყვე, მეთქი ესე რომ ვიდეოს მაყურებინებ და ეს მოყვე მეთქი. კი, მოყევიო არა პრობლემაო რა. არ მოგიყვებით მეთქი, არ დაგიწეთ მეთქი მაგ ჩვენებას მეთქი. ამ ჩვენების დაწერის მოთხოვნით თქვენი აზრით აი რა მიზანს ისახავდნენ? რა ჰქონდათ მიზნად? ვიცი რა არის? მაშინ ახლა უკვე წარმოვიდგენდი რომ ალანი ესეთი მძიმე მდგომარეობაში იყო და ალანი რომ ეს ორ დღეში გარდაიცვალა, მე არც ვიცოდი რა მართლა. მე რა ვიცოდი ახლა ალანს რა მოვიდა საწყალს რა და მაგრამ ახლა ხვდები თუმე რა უნდათ რა, იმიტომ რომ უნდათ თან მე ის ბოლოს უკვე მაწერინებდნენ, მე მანადაც მივალ, თუმე უნდათ რომ რავე ისეთი მეთქვა, რომ ბიჭების საწინააღმდეგოდ გამოიყენებინა, იქიდან ჭუი მოგვიდა ჩვენს მოს და სადოებს. მაგათ საწინააღმდეგოდ რომ გამოიყენებინათ რა. გამომძებელი იყო მგონი ხალი ის ხალი იყო ხო და რო ბეჭდავდა რა და ჩემს ჩვენებას უწერდა და წერდი განახობდი ესე წავიკითხებდი ამ დაბეჭდილს ამ მომბეჭდავდა წავიკითხე არ არის მეთქი ესე რატომ მიწერთ ესე რა სხვა რამეს გეუნებით სხვა რამეს მიწე მეთქი არ არის ესე ამას აინტერესებდა კონკრეტულად ამ ხალხს სადოვმა როგორ დაგარტყა სმომ როგორ დაგარტყა მივხვდი მაგაზე მიმახვილებდა ყურადღებას და
მე მეუნებოდი რომ მეთქი არ იყო ადამიანო ეს ახლა ჩხუბი მოხდა ხო იქ ჩხუბში მეთქი კონკრეტულად არავის არ უყურდები თვალებში ვინ მე როგორ მირტყავს და რა ძალით მირტყავს რა კონტროლებ მეთქი მაგას და ეს აბა როგორ დაგარტყა როგორ მოგიქნია როგორ გაგათრია უკან მაგას მეუნებოდა არ არის მეთქი ესე რა ბოლოს როგორც იქნა გავიხედე შემოსასრულს კიდე გოგი და ბახტაძე დავინახე ჩემი ადვოკატი ეხლა როგორ ისწავიდა იცი უკვე რახან გოგი და მოვიდა გინდა თუ არა სასწრაფოდ ხელი მომიწერე რა უკვე იმნა ის ისწავიდა რომ მიდი მალე მოაწერე რა ხელი რა არ მოგიწერ მეთქი მით უმეტეს ახლა ის არ მოგიწერ ჩემი ადვოკატი მოვიდა მეთქი აგერ ჩემ ადვოკატს დავილაპარაკები 2 წუთი დამალაპარაკე მეთქი მეუთხარი ანუ დარეკვის საშუალება მოგცეს არ დამილეკია ჩემიანემ დაურეკეს გოგიტას როგორც მეტყვი ჩემი ადვოკატი ის გავაკეთე მეთქი რა რას ლაპარაკობ არ შეიძლება ეგრე რატომ მეთქი ეს სანამ გოგიტა მოვიდაო შენ ადვოკატი სანამ მოვიდა მანამდე ქონდა ჩვენ დაწერილიო რას მეუნებიან უკვე რა მანამდე დავწერეთ ხო რა და ეხლა რომ ჩაერიოსო არ შეიძლებაო რა გავიდა რა ერთი 10 წუთი მეწვი და გოგიტა შემოვიდა მე რა ოთახში ეს ზიან რა გოგიტა რა ხდებაო ირაკლიებდა რავი გოგიტა მეთქი რა ხდება ძმაო ძალით მოწერილი მე ხელს ჩვენებაზე მეთქი ძმაო და არ არის მეთქი ჩემი დაწერილი ჩემი ნაკარნახები ჩვენება არ არის მეთქი როგორ ამათმა არ გაგაცნესო ისა უფლებებიო არაფერი არ გამაცნეს მეთქი ვაფშე მეთქი კი არ გამაცნეს მეთქი რო შემომიყვანეს ეგრევე მაგარი მცემეს მეთქი და ამათ სახები რო გენახა რა უკვე უნდა გადამიყვანონ წინასწარ იზოლატორში და აი მაგ დროს რომ უნდა გადამიყვანონ რომ ამზადებენ მაგ დროს გადამიღეს სურათები ვიდეოები და მატერიალები ანუ რომ მიდიხარ განყოფილებაში მე ვიცი რომ მაშინ ვერ გიღებენ ხო რა დაზიანება გაქვს რა გჭირს ამათმა მაგარი დამლეწეს მაგრა დამბეჟეს და ბოლოს სულ ბოლოს რომ უკვე ვიყავდი ზაჰეში კაპეზეზე მაშინ იმას აქეს წინასწარ დაკავების იზოლატორში იქ მეორე დღეს შემოვიდა გოგიტა და აი ამ მეორე დღეს გავიგე რომ ჩემი ალანი აღარ არის ამ ქვეყანაზე რა მაგრამ გული მეტყია და გავგეჟდი რა რავი აღოს ამიტყდა ასრელები რომ მოდის ადამიანს ეს რომ გული გეთკინება და მაგარი ბიჭი იყო რა და ძალიან გული დავწყარო ესე მოხდა და რატო მეტი არ გავაკეთე და რატო მეტი არ შევძელი სულ მაგაზე ვფიქრობ რა და მაგაზე მაგ დიდხანს ვფიქრი ხოლმე რომ რატო გადავარჩენ ჩემი ალანი რა მაგრად გული დავწყდა რა რომ პავლე მოხდარიყო ეს რა საოცრო სასამართლოზე გადამიყვანეს სასამართლოს მოსამართლეს დაუფიქსირე რომ ალან ყაყიდაშვილი არ არის ამ ბიჭების ხელიდან გარდაცვლილი მეთქი და ანუ ესეთი ზიანი არ მე ჩხუბში არაფერი არ მოსულია არ მოვყენებიათ ამ ბიჭებს ალანისთვის რომ რასაც შეეძლო სიკვდილი გამოიწვია რა იმიტომ არაფერი არ ჭირდა ალანს რა რეაგირება მოხდა როდესაც სასამართლოზე განაცხადეთ რომ პოლიციელებმა თქვენზე იზალადეს მოსამართლე შემეკითხა რომ ეს დავაფიქსირაო და სპეციალურ საგამოძიებო ჯგუფს გადავცეო და ალბათ იმიტომ ლაპარაკობ და იმიტომ თქვი მეთქი უნდა გადასცეთ რა თქმა უნდა მეთქი და ჩაინიშნეს მე რამოდენიმე დღის მერე გამომიყვანეს კამერიდან უკვე გადაშო ვიყავი წინასწარ რომ მომისაჯეს გადაში ციხეში რომ ვიყავი გამომიყვანა გამოძიებელმა მე ვარო სპეციალური საგამოძიებო ჯგუფიდანო და ვიძიებო სასამართლოზე რაც თქვიო რა ალან ყაყიდაშვილის საქმესო ყველაფერი დავაფიქსირე და ყველაფერი თქვი მე ჩემი ადვოკატი ჩემი იურისტო შემოვიდა გოგი და ბახტაძე გოგიტა მითხრა რომ ერთ კვირაში გააუქმდაო ეგ პირველ ივლისს შეუერთდა საგამოძიებო ჯგუფი გააუქმდაო და შეუერთდა პროკურატურას თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ეს საქმე გაუქმდა ხო გადაებარა პროკურატურას მაგრამ წინსულ არაფერი არ ვიცი თქვენ შემთხვევაში ან რაიმე ექსპერტიზა ან კამერების ჩანაწერები ხარ გამოუთხოვიათ
ან სტატუსით? არაფერი აბსოლუტურად. არც პოლიციელების გამოკითხვის შესახებ ინფორმაცია? არა, 9 თვე ვიყავი გდანში. ამ 9 თვის განმავლობაში არავინ არ მოსულა. თუმცა თქვენ აქეთ წაგიყენეს ბრალი, რას გედავებოდნენ? რას მედავებოდნენ და ზიანი მიაყენე 2 ადამიანს რა, ჯგუფში. თითქმის აი ზუსტად 1 წელი გავიდა და თქვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, ხო? ძალიან ბევრი. მათ შორის დააკარგეთ სამსახურიც. მიუხედავად იმისა, რომ უდანაშაულოდ გცნოთ სასამართლო, 9 თვე გაატარეთ პატიმრობაში, დაკარგეთ მეგობარი. დავკარგე მეგობარი. დავკარგე შვილებთან ის 9 თვე. რა შვილებთან გამეტარებინა. 3 შვილი მყავს. და ჩემი ცხოვრებები არიან რა. ჩემი მეუღლე, დედა, ჩემი მამა, ჩემი დედამიშვილები, რავი, ჩემი ყველასთან დავკარგე 9 თვე რა. განსაკუთრებით ახლა შვილებზე გავამახვილე ყურადღება, იმიტომ რომ შვილები რავი ისე ვარ შვილებთან და ისე ყოველ თავისუფალ დროს მაგათთან ვთვალე ხა შვილებთან ერთად და ეს მამა ჩემზე კი არ იმოქმედა მარტო, რა ჩემ შვილებზე იმოქმედა, რომ მამა გვერდზე არ ყავდა 9 თვე. მე იქ რო ვიყავი გდანში ისე ვიყავი რომ მეთქი აქ სად მოვიყვანო ბავშვები რა. მანას მეუნებოდი ჩემი მეუღლეს მეთქი ვერ მოვიყვანო მეთქი, მაგრამ ვერე ვეღარ გავწოდე 4 თვის მერე და მეთქი ეს შუშიდან რომ მოვიყვანე რა შუშა რო გვაშორებს ტელეფონით რო საუბრო და შუშიდან ველაპარაკებოდი ბავშვებს და მაგანაც გამოგიჟა რა. უფლება არ მაქვს რომ ესე ვიყო და ესე ვიждე და უყურო ჩემს სამშვილს როგორ იждებიან ესე არაფერი არა. ყველაფერი მქონდა ჩემს სამშვილს და პატარებს ყველაფერი მქონდათ. აი ჯუჯუხეთი არ მეთაურდება რა. გამოვიდი და მეთქი აი ამოვიშთქო და არა ამოვიშთქო. პოლიცია მირეკავს ჩამოდითო პოლიციაშიო რაღაც რომ გადმოგცეთო, აუ სულ გავგიჟდი, რომ პოლიცია უნდა მირეკა კიდე რა. ჩავედი და მაძლევენ იმას. TBC ბანკიდან სარჩელი შეიტანეს რა. ივლისის ბოლოდან 650 ლარი შევიტანო თვეში. კიდე პრობლემაა ჩემთვის, ძალიან დიდი პრობლემაა თან რა. ვეუბნები რომ როგორ უკანონოდ ვიყავი თან 9 თვე მოსამართლემ გამამართლა არა ინტერესებთ ამ პერიოდში დაგროვდა ის გადაუხდენის ეს ჯარიმები დაგროვდა. ჯარიმები დაგროვდა. ყადაღები დამედო ანგარიშებზე რავი და გამოვედი და რავი. არც ბანკის ის არა მაქვს, ანგარიში არა მაქვს. არაფერი არა მაქვს რა ისე ვარ რა. მარტო პირადობა ვარ. აი თქვენ რასაც საუბრობთ ან რაც თქვით სასამართლოზე, ეს მოითხოვს გამბედაობას და სიმამაცეს. თქვენ რატო გადაწყვიტეთ, რომ საჯაროდ გესაუბროთ? იმიტომ გადავწყვიტე, რომ რავი, ზოგადად მე ტატუმაშვილი ვარ რა. იმ გვარიდანა ვარ და იმ წინაპრის შთამომავალი ვარ, რომელიც წინაპრის შთამომავალი ზარჩი ტატუმაშვილი ვარ. ჩვენი ეროვნული გმირი ეს გავიხსენოთ რა და თვითონ საქართველოს ახსოვს. არ ვარ ის ადამიანი, რომ მეგობრის დაკარგვა ესე თვალები დახუჭოს და ესე რა თან მით უმეტეს ჩემ თვალწინ მოხდა ყველაფერი რა და ჩემს გვერდზე იყო ალანი და ამას ვერ დავუშვებდი, რომ ესე თვალები დამეხუჭა. მე ეს ბიჭებიც რო ეხლა ციხეში ზიან, ესენიც ამათ ვენაცვალე რა, არაფერ შუაში არ არიან ეს ბიჭები. ამათ გულზეც მაგას ვლაპარაკობ, იქნებ მე დავიხმარო, რომ ესენი ტყუილა არ იჯდნენ, იმიტომ რომ უდანაშაულებელნი ეგ ბიჭებიც რა მაგას ვიზახი რა. დიდი სურვილი მაქვს, რომ რავი, ჩვენ დაურობას რავი, რომ ეს ამ საქმეს მიხედონ და აღარ მოხდეს ესეთი რაღაცა რა, იმიტომ რომ მადლობა მშვიდობაა კი, ომი არ არის ჩვენ ქვეყანაში, დიდი მადლობა ყველას ამისთვის, მაგრამ ვაჟკაცს ურჩევნია თავის სამშობლოში თავი შეწიროს და ბრძოლის ველზე დაიმოკლეს. ვიდრე ესე იჭერდნენ და განყოფილებაში კლავდნენ რა. კი, დამნაშავეა დაიჭირე. მიიყვანე. მოსამართლემ გაასამართლოს, ხო? მიუსაჯოს რაც ეკუთვნის, ხო? შენ რატო კლავ რა? არ მოკლა. რავი რაც გამოვედი. ხშირად ჩავდივარ გორში. ალანის ოჯახის წევრებსაც ხშირად ვახულობ, მის მეგობრებსაც წლის თავზეც ვიყავი. ავთი დამისმიდა რომ ბოდიში მოუხადო რა.
კიდე ისე ბოდიში უნდა მოვუხატო, რომ მე პირადად მე ვერ შევძელი ის, რომ უფრო მეტი ვერ შევძელი, რომ არანი კიდე ჩემს გვერდზე არ არის დღეს. რა მე რაღაც უნდა მექნა, რომ არ გამეყვანა გარეთ, არ გამეშვა და ეს შუბი არ მომხდარიყო და რავი რა. გორში რო გადაიღეს აი პოლიციელები რო სცემენ დაკავებულებს. ეგ ნანახი. ეხლა ეს ბოლოს? კი, ვნახე. აი მეორე ეგეთი კადრი გავრცელდა. ვიცი რა არის ეხლა. აი თქვენ რომ მაგიტომაც არ მინდა რა, რომ ყველა მესე ხმა უნდა მოიღოს, ყველას კამერა ვერ უღებს რა, მე ვერ გადამიღეს, ხო? კი ვერ გადამიღეს. ჩემ ადვოკატმა რომ მოითხოვა და სასამართლომ რომ მოთხოვა ეს კამერები განყოფილებაში რაც რო ყოფილიყო, 112-მა გამორთული იყო მაგდას კამერებიო რა. რატომ ვიღაცას რო გადაიღო ჩემთვის, ხო ყველა გაიგებდა უკვე რაც მოხდა რა და მე ვყვები ის მე რაც გადამხდა. და ვიღაცას კამერა რო გადაიღო, ხო, ჩემთვის ძალიან გამიხარდებოდა და ყველა დაინახავდა რაც მოხდა, მაგრამ იმას ვყვები, რაც მოხდა რა, არაფერს არ ვამატებ. გავიხსენებ სააკაშვილის დროინდელ ამბებს რა. ეს ქართულ ხალხს რა მოგწონდა და ქართული ბიჭებს, ხო? რაც ხდებოდა, ხო? მაგიტომაც წავედი და მაგიტომაც ვედექი გვერდზე ქართულ ოცნებას და უდგავა, რომ ეს არ იყოს და ძალიან ვთხოვ რა, ყველას ვინც მოისმენს, რავი, ჩვენ პრემიერ-მინისტრი იქნება თუ რა, ვინც იქნება, ჩვენ პრეზიდენტი იქნება, რომ ეს რაღაცა ქართულს ყურადღება მიაქციონ და პოლიციას მიაქციონ ყურადღება, რომ ეს აღარ მოიქცნენ და მაგას ვიძახები რა. ირაკლი ტატუნაშვილი დღემდე ელოდება სამსახურში აღდგენას. ელოდება ნივთებსაც, რომლებიც დაკავებისას ჩამოართვეს. თუმცა ყველაზე მეტად ელოდება სამართალს. გრძელდება თუ არა ირაკლი ტატუნაშვილის განცხადების საფუძველზე დაწყებული გამოძიება. რა საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდა და გამოიკვეთა თუ არა გლდანი ნაძალატების მერვე სამმართველოს თანამშრომლების პასუხისმგებლობის საკითხი. ამ შეკითხვებს პროკურატურაში არ პასუხობენ.